კერძო უმაღლესი სასწავლებლების ასოციაციამ პირველი დამფუძნებელი კონფერენცია გამართა. მონაწილეობა სულ 100 დელეგატმა მიიღო, მათ შორის იყვნენ რექტორები, ხარისხის სამსახურის უფროსები და პროფესორ მასწავლებლები. დელეგატებმა ასოციაციის პრიორიტეტებზე ისაუბრეს და სამომავლო გეგმები დასახეს. Კერძო უმაღლესების როლი ძალიან მნიშვნელოვანია უმაღლეს განათლებაში, ზოგადად განათლებაში, კერძო სექტორის როლი. წარმოიდგინეთ, პირველი ქართული უნივერსიტეტიც თესეულს თავის დროზე, როგორც ქართული უნივერსიტეტი იყო დაფუძნებული კერძო პირების მიერ, ის იყო კერძო ინიციატივა, ისევე როგორც ძალიან ბევრი უნივერსიტეტი თანამედროვე საქართველოში არის დაფუძნებული კერძო ინიციატივით, ისევე როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებშიც ძალიან ბევრი ცნობილი უნივერსიტეტი, რომელსაც თქვენ იცნობთ და პირველ რიგში მოგადგებათ ენაზე, არის სწორედ კერძო უნივერსიტეტები. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი მიგვაჩნია საქართველოს უმაღლესი განათლებისთვის კერძო უმაღლესების განვითარება. ჩვენ კერძო უნივერსიტეტების ასოციაციასთან გვაქვს მემორანდუმი, რომელიც გულისხმობს მაქსიმალურ თანამშრომლობას ინოვაციების, ტექნოლოგიებისა და უნივერსიტეტების ერთობლივ თანამშრომლობას. მოგეხსენებათ, რომ დღევანდელ მსოფლიოში ყველაზე დიდი ინოვაციები ტექნოლოგიური ინოვაციებია და ესენი იქმნება უნივერსიტეტში. ამიტომ კერძო უნივერსიტეტები არის ის ადგილი, სადაც პირველი წყარო უნდა იყოს ყველაზე გლობალური პოტენციალის მქონე ინოვაციებისა, რასაც ჩვენ ჯიტა, ანუ ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო ხელს უწყობთ. ჯანდაცვის მინისტრი აჭარის სამედიცინო საზოგადოების წარმომადგენლებს შეხვდა.